liceu, prioritatea vizitului nostru, Miu Brunde, Franțul Fărne. Mai rare, cam concentru și ai ani și în asumită sau vărzirul ca locă pe comentarii, ani, pro carcă tru a vârstina. Rau pro didi problema, nu cam o disul, dar finanțe, bai, din contul de bismanțul zi, mă vrem amen ară cam de ui, voi să fișe de fi, rogoriți o măsală pe ele. Ani, rogoriți cu atele mătă, concretului fondișe ele, pe foc, ai rașim că mă rău, să ai rău, problema rău, e să arăt să o gădien proiectă, tu rașe de fi să mă lăgi din urmă. Შეიძლება სხვადასხვა რაღაცები იყოს გამოიყენებული. ის არის ნიშნავს მე და მეც იმას რომ რაღაც განსაკუთრებულ სხვა რაღაცას ელოდებოდნენ ამის გამო. რაღაცა ძვრები როცა ხარჯავენ ქვეყანაში ფულს 1 წელს სკოლაში 2 წელს სკოლაში 3 წელს განმავლობაში. აი კარგი მაგალითი არ მაგალითად იგივე ეს ჯერები, ხო? ეხა დაიხარჯა ფული და უკვე მერამდენი წელია რაღაცა ფუნქციონირებს ორგანიზაციები. სარდაო მანამდე იყო აქეთ რომ ის იგივე დაფინანსება, ანუ რაღაცა განვითარება ამ ორგანიზაციას აქვს, რაც არის ნათელი და რაც ჩანს. Ramberi sva projekti, vineiden tan na vakcelu is da is is dirtadat i vakceluri programa. Vakceluri programa igebs gadaqvetegrabis ganatsxadis saputzolze, romsets igebs Budapeshtshi. Ki aris ragatsa tvkat ekspertis dasqonas, ragatsa, magram es qoltis aris sakomes imisatvis, ro itsodes ustat im sferos, im territoriashi, im khopanaze rarakomeshi rajirdeba. Da rashi jobiro tko chaidos. Bevri aris es festivalebi ragatsa datsqeb romis dafinansda da mere gachelda. Imis gamo ro svagan verishonis dafinansebe, bevri faktorebit ari tko igiore sakhmtipo afinansebda mere agara finansebs, igiore ro kide sva fondebi idnen da arinden, magram e kide tsalke is ari. Ise da ise მე მგონია ნათი ისტორია იყო თქოს ეს თუ პიროვნებები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი როლს თამაშობენ საქართველოში. ეგ არის ჩვენი პრობლემა რომ არ არსებობს სტრუქტურა ზოგადი. იგივე კანონზე რაც ვსაუბრობთ რომ ვინ რო კანონი მოქმედებს. კანონის მიღება უკვე მაგის მოქმედებას აღნიშნავს. რომ კანონი შეიძლება მივიღოთ, მაგრამ ის კანონი იდოს თაროზე 10 წელი და არავინ არ გამოიყენებს ეს კანონი აბსოლუტურად თუ არ აღობ შესაბამისი პლატფორმა, თუ არ აღობ შესაბამისი სფერო, ბაზა რომელიც შეიძლება ის ამოქმედოს. მაგისთვის ერთი ONG-სთან, ერთი ფონდის დაფინანსება და მოქმედება არ არის საკმარისი. აქ უნდა არსებობდეს რაღაცა უფრო აი იგივე რაღაც ჩვენს აუცილებლად პლატფორმის აკეთება რაღაც სახის, როცა კულტურალ კულტურის პოლიტიკაზე, კულტურის პოლიტიკის სტრატეგიაზე ვსაუბრობთ, ხო? იგივე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მაგალითზე, თითო კულტურის პოლიტიკის სტრატეგიაზე მუშაობს 300-ზე მეტი NGO მაგის შემუშავება. ანუ ამას ჩვენთან რატომაც ელოდებიან არც სახელმწიფოს ინიციატივისგან, ან ჩვენარი ფონდებისგან, ან მემატისგან, რომ ეს მოხდება ყველაფერი აეწყობა და ჩვენ მერე ვიმოქმედებთ კანონს და ვიმოქმედებთ. ეგ არის ყველა ჩვენი საქმე ერთობლივი და არ არის ერთი ადამიანის არ არის ერთი ინჯინერი არ არის ერთი ფონდის ეს არის მაგრამ ინიციატივა მე მგონი მაინც უნდა მოდიოდეს იმ ადამიანებს და იმ მხრიდან ვისაც მართლა ჭირდება და აინტერესებს და არა თალკეული თქვა ერთ ადამიანს მო უნდა დღეს იცი რამოდენი ამას გავაკეთე ერთი ადამიანი არ გამბეშები არ არის მე როგორც ჩემ მეცნობარ ჩემი სამთავრობოდანაც მეცნობარი და კარგად ერთის პოზიციაც რომ მე ძალიან ჭირდება ეს და ძალიან კომფორტულად ვიქნები შეიძლება არ ვემუშავოთ თქვენ სხვადასხვა რაღაცა ორგანიზაციის სტრუქტურებში იმის გამო რომ უფრო კარგად როგორც ხელოვანი ვიცნობდით ამ მაგრამ ვინაიდან საჭიროა რომ რაღაცა მოიმოქმედო ამისთვის ამიტომ ყველანაირად ვცდილობ განეს ბოლოში რაც გავაკეთე და ალბათ უფრო ესეთი არა სამთავრობო ან მაგ შორის ზემოდანაც უნდა მოდიოდეს ხელისუფლების ბიზნესმენებიდან. Ara, biznesmenlerden atamıyor. Ara, gerçekten
მაგრამ თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ კონკრეტულ სფეროებს, როგორ შეიძლება მიუვიდეს ეს ფული, ეს უნდა იყოს კანონში ჩაწერილი, თუ როდესაც ამბობთ, რომ კანონმა უნდა უზრუნველყოს გარკვეული დაფინანსება, რა იგულისხმება ამაში? Are canonma rat faktobrivat rat nakhet anho zan zogadat metsara var kanonmi specialisti magar zogadat rat svitsi rat sakartvelos konstitutsiya she rat arsebobs kho es sheileba ikos tvat an mikvidrelobas rat ekheba an ekheba shromis kanonshi sheileba moizernos ragatsa mskavsi rat saubrobs imaze რო თქვა ის ადამიანები, რომლებსაც არ აქვს მუდმივი შემოსავალი, ხელოვანი ადამიანები და ასე შემდეგ. რაც აი ძალიან აბსტრაქტული ორივე და ფაქტობრივად რაღაცა ხუთი ან რაღაც შესწორება არსებობს ან არის სულ ხელოვნებაზე რაც არის ნახსენები ჩვენს კონსტიტუციაში. ანუ ფაქტობრივად ის კანონი უნდა იყოს მომზადებული რაღაცა სხვადასხვა სფეროების მიმართ, მარტო კი არა, არამედ თვითონ ამ სფეროს მიმართ. იდეალურად უნდა არსებობდეს რაღაცა დამოუკიდებელი საბჭო, ეს არის იდეალური ვარიანტი, რომელიც ფაქტობრივად განაგებს რაღაცა ფონდების თანხას, განაგებს სახელმწიფოს თანხას და მეორე უკვე შემდგომ საექსპერტო საბჭო. რაც არის ეს უკვე საბოლოო ეტაპი მთელი კულტურის პოლიტიკის და მთელი პარტიის სტრატეგიის, შემდგომ პოლიტიკის და შემდგომ უკვე საბოლოო შედეგი. ეს არის საბჭო, რომელიც განაგებს, რომელიც ყოფს თქვა გარკვეულ პრიორიტეტებს, რომელიც იძახეს რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი წელს, რაზე უნდა წავიდეს, როგორ რა უნდა შევიდეს ამ კანონში, როგორ შეიცვალოს. ანუ რაღაცა სტრუქტურა უნდა არსებობდეს, ეს არ უნდა იყოს დამოკიდებული ერთი ადამიანის გადაწყვეტს, თქვა ყოველ უკვეყოლება მინისტრი ან მინიქნება ფონდის დირექტორ და ასე შემდეგ. ეს არის ყოველთვის აი სამწუხაროდ ამ მიმართთან დაკავშირებული და ძალიან ადრეა და ძალიან ძნელი ამაზე საუბარი, რა უნდა იყოს იმ კანონებში დღესდღეობით. მე მგონი, რომ ზუსტად აი ამ სამუშაო ჯგუფმა, რომელიც დაიწყეს ამაზე ფიქს და მუშაობას, უნდა რაღაცას გამოკვეთონ ის კონკრეტული პრობლემა, რაც იძულს სფეროს ჭირდება და ეს რა. მე მოიწეკრებოდი. თქვათ რაღაცნაირად შევაჯამოთ ამ სახით, რომ მიუბრუნდეთ. ესე იგი, უფრო დიდი პრობლემა არის არა დაფინანსების არ ქონა, გამოდის რომ ფონდები და თქვათ რაღაცა შროლები შეიძლება მოიძებნას. უფრო დიდი პრობლემა არის, რომ არ არის რაღაც მდგრადი სტრუქტურა, რომელიც შეიძლება იყოს შემდგარი ექსპერტების მხარ და რომელიც ასე ვთქვათ განაპირობებდა გარკვეულწილად აი ამ უზრუნველყოფდა ურთიერთობას იგივე სახელმწიფო სტრუქტურებთან, იგივე ფონდებთან და შეიძლება რომ განსაზღვროს კულტურული პოლიტიკაც ასე ვთქვათ და პრიორიტეტები. და ამ შემთხვევაში განსაზღვროს ასე ვთქვათ აი ამ ყოველთვის. Ai საინტერესოა თქვენ ჩვენ საუბრობდით სხვადასხვა მოდელებზე, ანუ ევროპულ მოდელებზე. მით უმეტეს აი 2008 წლის კრიზისის შემდეგ რაღაც გარკვეულად იქაც შეიცვალა ვითარება. ანუ როგორც ჩვენთვის ცნობილია, იქაც საკმაოდ ასე ვთქვათ, როდესაც ჯანსის კრიზისული პერიოდები ხდება, ნუ კულტურა ზარალდება პირველ რიგში. და აი ამ ევროპული მოდელების შესახებ, მარინა, აი თქვენ თვითონ გამოსილება აქვს ევროპაში? ძალიან მოგეთ იყო ძალს რამდენიმე ძირითადი მიმართულებას გამოყოფ აი ხელოვნების დაფინანსების გუნდში მომუშავე ასე ვთქვათ აფეროში რა მოდელები არსებობს და როგორ მუშაობს ისინი
ძირითადად აი კადრი დამთავრდა რომ ორი ძირითადი მოდელი ერთი ერთი საფუძნებელია სახელმწიფოს დაფინანსებას და ძირითადად ძირითადად ახლობა დოტაციას და უნდა ითქვას რომ ევროპის მეტი წილი სწორედ ამ მოდელით განაგრძობს დღესაც არსებობას თუმცა ცდილობენ რომ და ფლატ ამ დახტი ამ მოდელს თავი და ცოტა გააფართოვონ ასე ვთქვათ ხო, დიაპაზონი და ფინანსებს. ესე იგი, ეს არის ერთი, თქვა, უხეშადრო თქვა, ერთი მიმართულება. მეორე არის ეს ეწოდებული ამერიკული მოდელი, რომელიც ძალიან ეფუძნება, ესე იგი, რომელიც ფაქტურად სახელმწიფოსგან არაფერს არიღებს, არაფერს იმედად არ უნდა იყოს და მთლიანად ქველმოქმედება და ნუ ფილანთროპიას ეფუძნება, ანუ კერძო შემოწირულობას და კერძო სექტორს. Da, mesame este șoaledul modeli, romul care a amas la arest. Mesame șoaledul modeli, treba britanul modeli, romul mai s-a susfat de zori, amori modeli s-a susfat sau că sunt care și în asta, da. Anu, s-a susfat de ahmare bata, plus, cum o fac de bata, chiar sunt sectorii, ca și ura ceartua, anu, ხელოვნების დაფინანსებისთვის და გარკვეული ასე ვთქვათ რამდენიმე წელი სტატისტიკური მონაცემების თქვა თუ შევადარებთ 90-იანი წლების მონაცემებს თქვა და რა თანხა იხარჯებოდა ხელოვნებისთვის თანამედროვე ხელოვნების განვითარების ბრიტანეთში და 2008 წლის მონაცემებს ერთხელ კრიზისისა და მძიმე პირობებისა გაორმაგდა მეტად გაიზარდა ხელოვნების სფეროში დახარჯული ანუ სფეროში დახარჯული გადაული დაფინანსება და თან დადებით შედეგი გამოიღო ამან ყველანაირად და ლონდონი მოგესმენება დღეს გახდა საყოველთაო აღიარებული ცენტრი ასე ვთქვათ ხელოვნების ამსტერში ალბათ კადრი ინდუსტრიული კომპეტენციის მიერ და გააგზავნეს სამსახურში მე მინდა უბრალოდ ეს საკითხზე გავამართლო ყურადღება. არც ერთი მოდელი არ არის ალბათ იდეალური, როგორც ყველაფერი ამ ქვეყნად, ანუ ყველა სტრაქტარის ხარები და კარგი მხარე. მაგალითად, როდესაც მთლიანად სახელმწიფო დოტაციაზეა ხელოვნების სფერო, ეს შესაძლოა რაღაც ზედმეტ უფლებებს და ზედმეტ პრეტენზიას ანიჭებს სახელმწიფოს კონტროლისა და ასე შემდეგ, მოგესალმებით რომ საკითხი და რაც იყო. მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც მხოლოდ ვთქვა კერძო ბიზნესზე და კერძო სექტორზე ახალობა დამოკიდებული, ხო, ანუ თავი უნდა ერთჩინა კომერციულად გახდეს. ეს ფასაფხეს ქმნის, იმიტომ რომ მაშინა შეიძლება დაკარგოს და აღარ იყოს მიმკერძოება. ანუ რაღაც ინტერესთან გამომდინარე შეიძლება ვითარდებოდეს. ამდენად შუალედური შუალედურ მოდელი ალბათ ყველაზე საინტერესოა, იმიტომ რაღაცნაირად შემოიჩენა და ძველი რაოდენობა არის და რა საერთოდ დავფიქსები ჩვენ სინამდვილეს და რა მოერგებოდა და რა თქვა რა მექანიზმის გამომშვება იქნებოდა გასულ ქართული სინამდვილეში და ამ ზანტაზე იქნებოდა და დავფიქსები